ბახმაროში დღეს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით გურია ნიუსმა საგანგებო განცხადებას გაავრცელა. რედაქცია ვითარების ესკალაციის საფრთხეზე საუბრობს და დასძენს ამ ვითარებაში განსაკუთრებით მძიმეა ჩვენი ჟურნალისტების მდგომარეობა, რომლებსაც სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლები მუშაობის საშუალებას არ აძლევენ. ისინი ვერ გადაადგილდებიან ბახმაროს ტერიტორიაზე უჭირთ ინფორმაციის მოპოვება და საზოგადოების დროული ინფორმირება. ამასთან გურია ნიუსის ცნობით შეფერხებით მუშაობს გაზეთის ვებგვერდიც, რაც ტექნიკურ პრობლემას არ უნდა უკავშირდებოდეს და არსებობს ვარაუდი, რომ ეს მათი საქმიანობის პარალიზების მიზნით შეგნებულად ხდება. დღეს ბახმაროში სახალხო ზეიმი უშუალოდ აღნიშნეს კურორტის შესასვლელში. პოლიცია და რამდენიმე ათეული სპეცრაზმელი იყო მობილიზებული. ძალოვანებმა ბახმაროში არ შეუშვეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრები. ხუთი ახალგაზრდა დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში პოლიციის ავტომობილებში ყავდათ დაკავებული. მოვიდა მე ვიღაცა პოლიციელი, დროზე ჩანაკით მანქანაში, თორე ჩაქხრი, სადა ჩაქვარეს მანქანაში. ერთი საათი გვაყურებდეს, აი აქ სადაც მე მიყვარს ბახმარო აწერია. გვაყურებინეს იმას, რომ ხალხს როგორ არ უშვებდნენ. ჩვენ ვიყავით ერთი საათი დაკავებული პოლიციის მანქანაში, მე გადმოგუშვეს გარეთ და ჩამოგვიყვანეს აკირაც შორს. ხუთი ადამიანი უბრალოდ ვიდექით გზასთან და უყურებით როგორ შემოდიოდა. ნაცმოძრაობის ვაშკან კოლონეთი როგორ შემოდიოდა. უბრალოდ ვიდექით, არც არაფერი აუხსნიათ საერთოდ. არაფერი არ, უბრალოდ რო ჩაქსვეს მანქანაში წაგვიყვანეს, ვთხოვდით აიხსნათ რის გამო რა მოხდა, რა დავაშავეთ. უნდანვე დაიწყეს ნაციონალური მოძრაობის მაისურების და კეპების დარიგება, სხვათა შორის ჩვენ გადავიღეთ გურია ნიუსმა კადრები გაავრცელა, რომ ამას არიგებდნენ პოლიციელები, ამათ შორის გუბერნატორის მოადგილე და ჩხატაურის გამგებელიც და იძლეოდა მითითებას ვის უნდა ჩაეცვა და ვის არა. შემდგომ ამისა ჩვენ არ მოგვეცა იმის საშუალება, რომ გაგოშუქებია პრეზიდენტის ვიზიტი და სხვა თანამდებობის პირების. ილმა ნადირაშვილის განმარტება იყო, რომ ჩვენ არ ქონდა აკრედიტაცია და არ შეგვეძლო გადაღება, თუმცა გითხრა, რომ უპრობლემოდ ვიმუშავებდით მიმდებარე ტერიტორიაზე, რაც არასწორი აღმოჩნდა, იმიტომ რომ დაცვა არსად არ მოგვცა ჩვენ კადრების გადაღების საშუალება, პრაქტიკულად ვიღებდით ჩვენ კადრებს.